Psikohistoriyumu şatakma bebi kartuğunu politik urgonisa. Ay gava, gava garkovlu periyodu. İstorikosebi politologebi amaz gaanalizebin turu axteboda kartuğ politik ur sivrseşi. Mimdina reçlis, anu kolşem tukhaşı otsivnisi şemdgom. Da damertsimunet rom okro sasuebit çayetzereba. Parti epşolisi mikseulü tanxmoba ramaz gamoiçuya. Politik ur sistemiz gadangreva. İmisatus reçoen gavidet ganvitarebis gzaze. Da majoritarული სისტემის შეცვლა პარტიული პროპორციული სისტემით, რასაც სოციალი თავით არაგეთებდა ივანიჩვილი ამის გამო ბავშვებს თვალები დათხარა, 400 კაცი დაიჭირა ერთ ღამეში, სისხლი დაუარა, პოლიტპატიმრებზე წავიდა და ყველაფერზე. ეს გადავანგრიეთ და რაც თავარია გადავანგრიეთ იმით, რომ ამერთიანობამ ვაშინგტონი და ბრიუსელი გადაიყვანა ქართველი ხალხის მხარეზე და ოფიციალურად გუჭერენ მხარს და ივანიჩვილი დღეს კიდევ ერთხელ ვიმეორებ სიამაყით, იმიტომ რომ ეს მე დავიწყე ეს პროცესი და რასაც შევპირდი შეუსრულე, მაგრამ ეს არ შესრულდებოდა, რომ არ დაენახათ ჩვენს მოკავშირეებს პარტიები ერთად შეკრებილი. მარტო ერთი მერცხლის ჯიგჯიგი ვერ მოიყვანს გაზაფხულს ვერც ოკეანისიკით, ვერც ოკეანისაკით.